დაკავშირებული საკითხები 21 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, ამაზე ვთანხმდებით. შესაბამისად, სივრცე, რომლის შესახებაც ახლა უნდა გიამბოთ, უამრავ ადამიანს მშვიდი და სტაბილური ცხოვრების შესაძლებლობას მისცემს. ჩვენს ქალაქში გუგა სიხარულიძის მენტალური ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრი გაიხსნა. კლინიკა გამოირჩევა თავისი არქიტექტურით, ადგილმდებარეობით და კომფორტით. პროექტი და თბილ ფერებში გადაწყვეტილი ინტერიერი სტუმრებს მყუდრო, ნაკლებად სტრესულ გარემოს უქმნის. მისი დამფუძნებელი ცნობილი ფსიქიატრი, დოქტორი და პროფესორი გუგა სიხარულიძეა, რომელსაც 20 წელზე მეტი ხნის წარმატებული კლინიკური პრაქტიკა გააჩნია და 2007 წლიდან არის პირველი კერძო ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის დამფუძნებელი. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია მისი მრავალწლიანი თანამშრომლობა ასევე მსოფლიოს წამყვან ლეიდენის უნივერსიტეტთან, მისი სადოქტორო პროგრამის ფარგლებში. ჩვენი სიუჟეტიდან შევიტყობთ უფრო მეც ამ დაწესებულებაში არსებული სერვისების შესახებ. ნახოთ. თბილისში გუგა სიხარულიძის მენტალური ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრი გაიხსნა. ახალი თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი კლინიკა ეკოლოგიურად ჯანსაღ ადგილას, ლისის უბანში მდებარეობს. მენტალური ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრის დამფუძნებელი ცნობილი ფსიქიატრი პროფესორი გუგა სიხარულიძეა, რომელსაც 20 წელზე მეტი ხნის წარმატებული კლინიკური პრაქტიკა გააჩნია. მისი ინიციატივით საქართველოში პირველად ინერგება მკურნალობა ფსიქოთერაპიის, ფსიქოდიაგნოსტიკისა და პიროვნული შესწავლის მიმართულებით. ჩვენს მიერ ახლად დაფუძნებული გუგა სიხარულიძის მენტალური ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრის მიზანია მრავალფეროვანი და უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტების სერვისების შეთავაზება საქართველოს და არა მარტო საქართველოს მოქალაქეებისთვის. კერძო ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის როგორც დამფუძნებლის ჩემმა 17 წლიანმა გამოცდილებამ გააჩინა ახალი გამოწვევები და საჭიროებები, ამიტომ საჭირო გახდა ახალი ცენტრის დაარსება. უკვე არსებულ მრავალფეროვან სერვისებთან ერთად, რომელიც მოიცავს დღის ცენტრს და ამბულატორიას, მოხდება საქართველოში სრულიად ახალი მიმართულებების განვითარება, რომელიც გასცდება სტანდარტულ ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვის სერვისებსაც კი. აღსანიშნავია, რომ კლინიკა თანამშრომლობდა და მომავალშიც ინტენსიურად ითანამშრომლებს სხვადასხვა აკადემიურ და კლინიკურ დაწესებულებებთან, მათ შორის მის მთავარ პარტნიორთან, ლეიდენის უნივერსიტეტთან. Sikharulidze Mental Health Research Clinic. ჩემთვის ამ კლინიკის გახსნის ღონისძიებაზე ყოფნა დიდი პატივია. გუგა სიხარულიძის შეხედულებებსა და კარიერულ წინსვლას წლებია მხარს ვუჭერ და ვაკვირდები. მას მსგავსი დაწესებულების გახსნის სურვილი ჯერ კიდევ 10 წლის წინ ჰქონდა. ამ კლინიკის არსებობა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კლინიკის გახსნის ღონისძიებას კომპანიის მეგობრები, პარტნიორები და საქართველოს მედიცინის წამყვანი სპეციალისტები ესწრებოდნენ. მოგეხსენებათ, მენტალური ჯანმრთელობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი მაღალი ხარისხის, სიცოცხლის ხარისხის უზრუნველყოფისა ჩვენი მოსახლეობის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელ ძალიან სწრაფად ცვალებად, ძალიან სტრესულ სამყაროში, რომ კიდევ ერთი ადგილი არის, სადაც ადამიანებს შეუძლიათ შესაბამისი და მაღალი ხარისხის დახმარება მიიღონ. გუგა სიხარულიძის სამეცნიერო ნაშრომები დეპრესიის, შფოთვითი აშლილობებისა და სხვა ფსიქიკური დაავადებების მართვის ნეირომეცნიერულ საფუძვლებს მოიცავს. მას მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის საქართველოში მენტალური დაავადებების სტიგმასთან ბრძოლაში.